დავბრუნდით ეთერში, ლიზა ბაგრატიონი და გოგო საყვარელი მელოდია. აბა, რამდენი და ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს მუსიკაზე, ვრჩებით ამ სფეროში და მე სიამოვნებით დავთმობ ეხლა ეთერს ჩვენს დათო ნალადაშვილს, რომელიც ემზადება იმისთვის, რომ 3 ივლისს ეროვნული სასახლის სარკეებიან დარბაზში გაიმართოს საერთაშორისო საფორტეპიანო ფესტივალი და აი ეს ის მისი სფეროა, რომელიც მას ძალიან კარგად გამოსდის, იცის, უყვარს და ეს ფესტივალიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ რა მნიშვნელობა აქვს ამ ფესტივალს, ამაზე თვითონ დათუნა ჩაგვერთვება და მოგვიყვება სწორედ ეროვნული სასახლის სარკეებიანი დარბაზიდან, ასე რომ გისმენთ დათუნა. მოგესალმებით ნიჭიერთა ათლეტის ტერასიდან. სწორედ ნიჭიერთა ათლეტში სულ რამდენიმე საათის წინ აიღო სტარტი IPM International Piano Masters-ის მესამე გამოშვებამ. 13 დღის განმავლობაში მსოფლიოში აღიარებული პიანისტები, პროფესორები და ნამდვილი შემოქმედები ქართველ და არა მხოლოდ ქართველ ბავშვებს ჩაუტარებენ მასტერკლასებს, ჩაატარებენ ღია გაკვეთილებს, სტუდიო კლასებს და რაც ყველაზე მეტად მახარებს, გამორჩეულ სოლო კონცერტებს. ფესტივალი კულტურის სამინისტროს და შემოქმედების საქართველოს მხარდაჭერით ტარდება ნიჭიერთა ათლეტსა და ეროვნულ სასახლეში. დიდი მადლობა მინდა უთხრა მათ მასპინძლობისთვის და რა თქმა უნდა ფესტივალის სულის ჩამდგმელი იდეის ავტორი და artistic director ჩვენთან ერთად არის monsieur Pascal Nemirovsky. Welcome back. I'm so happy to see you. First couple hours have just started. How is it and how is it to be back in Tbilisi? So you want me to En français, ça va, en français. Parler français. Ben, je suis très heureux d'être ici pour la, c'est la troisième fois, c'est la troisième édition. Oui. Et c'est toujours un plaisir de venir ici à Tbilissi. C'est merveilleux, c'est un pays extraordinaire et avec tellement de talent aussi, et puis tellement de générosité et de chaleur. როგორც monsieur ნემიროვსკი აღნიშნავს, ეს არის მისთვის მესამე სტუმრობა თბილისში და ის ყოველთვის ახფრთოვანებულია თბილისის და საქართველოს თბილი შეხვედრით, ძალიან მაღალი ხარისხის ტალანტით მოსწავლეებისა და იმ შედეგებით, რომელსაც International Piano Master-ი უკვე მესამე გამოშვება თავაზობს მონაწილეებსა და დამცველ საზოგადოებას. This year the program is different. Wonderful pianists are joining you in the faculty and also amazing new names will be discovered with the competition as well as the master classes. How was the first couple hours? Ah, j'ai juste commencé donc des cours ce matin, des masterclass. J'ai déjà vu 3 étudiants. Je trouve que le niveau est tout à fait intéressant. De toute façon, la Géorgie a une réputation mondiale, internationale au niveau du piano. Tout le monde sait qu'il y a de merveilleux, merveilleux musiciens, de très, très grands pianistes, et pas seulement d'ailleurs des pianistes à travers le monde. Et cette année, je suis particulièrement intéressé, puis surtout pas surpris bien sûr, mais il y a une écoute, il y a une volonté, il y a un amour de la musique aussi. Et ça c'est extraordinaire de sentir cela. Et surtout par le monde que nous vivons, c'est tellement important de voir des jeunes qui aiment la musique, et qui ont envie de transmettre et qui ont envie de passer leur vie avec ces génies, hein, et ces compositeurs tellement merveilleux. Je suis très heureux d'entendre tous ces mots-là et je suis très heureux de vous revoir. როგორც პასკალი აღნიშნავს, მოგეხსენებათ საქართველო მართლაც განთქმულია მუსიკალური ნიჭით. დღეს უკვე მან მოისმინა 3 სტუდენტი და ის ენერგია, ის ენერგეტიკა, რომელიც ქართულ მუსიკოსებს აქვთ, მართლაც იპყრობს მსოფლიო საერთაშორისო საკონცერტო სცენებს. გარდა ქართველი მუსიკოსებისა, ჩვენ ასევე უცხოელი სტუდენტებიც გვეწვევიან. საინტერესო არის, რა თქმა უნდა, მათი კოლაბორაცია ქართულ სტუდენტებთან ერთად და რაც ყველაზე მეტად მახარებს, სულ რამდენიმე დღეში პირველი კონცერტი გაიმართება ეროვნული სასახლის სარკეებიან დარბაზში. გეპატიჟებით ყველას 3 ივლისს საღამოს 8 საათზე სარკეებიან დარბაზში თქვენთვის შეასრულებს არაჩვეულებრივი გერმანელი არტისტი ანდრეას ფრელიხ, რომელიც ხვალ შემოუერთდება IPM-ს. მომდევნო დღეებში კი აუცილებლად კიდევ ჩაგერთვებით და შეგატყობინებთ IPM-ის მსვლელობის შესახებ. Დიდი მადლობა, merci beaucoup. Vous pouvez revenir sur votre masterclass. Et merci à vous, David, pour organiser tout cela. Et merci aussi à tous les soutiens financiers, les sponsors avec lesquels vous travaillez. Merci. Parce que sans eux, il n'y aura rien du tout. Et vraiment, c'est comme ça. Merci à vous, როგორც ბატონი პასკალი აღნიშნავს, დიდი მადლობა საქართველოს მასპინძლობისთვის, განსაკუთრებული მადლობა ჩვენს არაჩვეულებრივ სპონსორებს, შემოქმედების საქართველო, კულტურის სამინისტრო, Georgian Airways-ი და რაც. მთავარია ჩვენი მასპინძლები, ნიჭიერთა აწლედი და ეროვნული სასახლე. დაგველოდეთ, აუცილებლად შევხვდებით უახლოეს მომავალში. თქვენ კი კიდევ ერთხელ გიმეორებთ, არ გამოტოვოთ პარასკევს საღამოს 3 ივლისს 8 საათზე ანდრეას ფელიშის სოლო კონცერტი.